Stilam și da bisa sa cartvelo. Pagzelep, ce-n stilis, talien energiu lefers. Ratkma unde ce motinatina sanam, Schengen gavigete, amindis prognoz, manem de unde uiațeles măgurebos ro, sa investițio developerovma compania York Holding Groupma, sult sot agnestin ahali proiecte, lisi perspectiva, zaradkina. Es aris tanamedrove satshorebeli complexi, romelis dafuzinegulia eco-mecoprului gavitarebis principebze da agmaqopileps urbanizaciis qvela motkhonebs. Proiectan ertat holdingma aseve ganetsxadi gaaketa saertashorizo standardebit reorganizaciis shesakheb, upro mets York Holding Groupis siakhlebis shesakheb, gvantsa chargazias da kakha Keldishvilis siuzhetidan gavekebt. Sa investițio developerulma companiam York Holding Groupma ahali proiecti țaradgina da companiis saertashorizo standardebit transformația daipo. Lisi perspectiva, asekuia saertashorizo developeruli companiia York Towers-is ahal proiecti. Tanamedrove satshorobeli kompleksi, dafuzinebulia eco-megobruli ganvitarebis principebze. Tsqnar datsul zonashi, khalakis tsentrtan akhlos, tumtsa mshvid garemoshi. Komplexi urbanizaciis qvela motkhonas akmaqopilebs. Moitsavs premium klasis villebs, saidanats ishleba unikaluri khedi Tbilisi. Garda amisa, York Towers ekutnis iseti proektebi, rogoritsa Bianca Batumi, unikaluri mravalfunktsiuri luks kompleksi Batumis sanapiroze. Asave tanamedrove tipis dasakhleba York Towni Tabakhmelashi. We have a very large plan. Ჩვენი კომპანია არსებობს იმისთვის, რომ იზრუნოს ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებაზე. Ეს ყველა პროექტია გათვალისწინებული. Ამასთან ვიწყებთ ჰოლდინგის სრულ ტრანსფორმაციას გლობალურ სტანდარტებთან შესაბამისობაში. გეგმავთ ისეთ პროექტებსაც, როგორიც საქართველოსში ჯერ არასდროს ჩაშვებულა. მომდევნო 5 წლისთვის დიდი გეგმები გვაქვს. Ვსურთ ჩვენი მომხმარებლის, გუნდის, საზოგადოების ცხოვრების ხარისხი მაქსიმალურად გამაუმჯობესოთ და ბაზარს, მომხმარებლებს ინოვაციური პროექტები შევთავაზოთ. Stakeholders. Ახალ პროექტთან ერთად, ჰოლდინგმა გააკეთა განაცხადის საერთაშორისო სტანდარტებით რეორგანიზაციის შესახებ, რომელიც პირველ რიგში თანამშრომლებსა და პარტნიორებს წარუდგინა. Კროი ასე უწოდა მენეჯმენტმა პროცესს, რომელიც 200-ზე მეტი თანამშრომლისაგან შემდგარი ჰოლდინგის სრულიად გლობალურ სტანდარტებზე გადაყვანას გულისხმობს. Transformația მიზანს წარმოადგენს ინოვაციური და დინამიური ორგანიზაციული კულტურის ჩამოყალიბება, სადაც თანამშრომლების უნიკალურობა იქნება აღიარებული, სადაც ისინი ჩართულები იქნებიან სამუშაო პროცესებში და იქნებიან მოტივირებული თავიანთი საქმიანობის შესრულებისას. Transformația განმავლობაში განხორციელდება ბიზნეს პროცესების ოპტიმიზაცია, დაინერგება თანამშრომელთა საქმიანობის მართვის სისტემები, მოხდება თანამშრომელთა სამოტივაციო და ბენეფიტების სისტემის შემუშავება და მისი დანერგვა და განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდება თანამშრომლების პროფესიული განვითარებაში. Arabaza ისეთ ინოვაციურ და თანამედროვე ხერხების მეშვეობით, როგორიც არის კოუჩინგი, მენტორინგი, პრაქტიკული უნარების გაუმჯობესებაზე ორიენტირებული ტრენინგ პროგრამები. ჩვენ ვიქნებით ერთ-ერთი პირველი კომპანია, რომელიც საქართველოში და შესაძლოა არა მხოლოდ საქართველოში შექმნის სპეციალურ მიმართულებას, დეპარტამენტს, რომელიც იზრუნებს კომუნიკაციის ხარისხს. და ეს კომუნიკაციის ხარისხი იქნება არა მხოლოდ მომხმარებლებთან ურთიერთობის ფარგლებში, არამედ თანამშრომლებთან, პარტნიორებთან, მთელ საზოგადოებასთან. Შეგახსენებთ, რომ York Towers-ი არის York Holding Group-ში შემავალი კომპანია, რომელიც 2016 წლიდან არსებობს და საქართველოს გარდა 6 ქვეყანაში ოპერირებს. ადგილობრივი და გაყიდვების ოფისები ფუნქციონირებს ყატარში, საუდის არაბეთში, ეგვიპტეში, კუვეიტში, ისრაელში, პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, პოლონეთსა და აღმოსავლეთ ევროპის რამდენიმე ქვეყანაში. ბრენდის ყველა აქტივს, აპროექტებს და აშენებს ამავე ჰოლდინგში შემავალი ზაჰა კონსტრუქციონი.